ლიბერთი ბანკსა და ნიუ ვიჟენს დაზღვევას შორის პარტნიორობის მემორანდუმი გაფორმდა. ლიბერთის მომხმარებელ ფერმერებს ფინანსურ და სადაზღვევო პროგრამაზე წვდომა უმარტივდებათ. ამის შესაძლებლობას კი ლიბერთი ბანკსა და ნიუ ვიჟენს შორის გაფორმებული მემორანდუმი იძლევა. პარტნიორობა მომხმარებლისთვის სადაზღვევო და საბანკო პროდუქტების გამარტივებულ შეთავაზებას ითვალისწინებს. ფერმერებს საშუალება ეძლევათ საკუთარი მოსავლის სტიქიური მოვლენებისაგან დააზღვიონ და თავიანთი შემოსავლები შესაძლო რისკებისაგან მაქსიმალურად დაიცვან. პროექტის ფარგლებში ფერმერები ლიბერთი ბანკში მხოლოდ ერთი ვიზიტით, ერთი ფანჯრის პრინციპით შეძლებენ როგორც ლიბერთის, ისე ნიუ ვიჟენ დაზღვევის სასურველი მომსახურების მიღებას. დაზღვევის მიღება კი მთელი ქვეყნის მასშტაბით ლიბერთი ბანკის ნებისმიერ ფილიალში, მხოლოდ პირადობის მოწმობის წარდგენის საფუძველზეა შესაძლებელი. ჩვენ მეორე წელია უკვე თანამშრომლობ და წინა წელი ძალიან წარმატებული იყო, რამდენიმე ათასმა ადამიანმა ისარგებლა ამ მომსახურებით, რაც გულისხმობს მოსავლის დაზღვევას სტიქიურ უბედურებებთან და სტიქიასთან დაკავშირებული რისკებისგან და ეს ძირითადი რისკია, რომელიც ფერმერებს თავიანთ საქმიანობაში, ასე ვთქვათ, უდგებათ ხოლმე. ერთი ფანჯრის პრინციპით თავაზობთ მომსახურებას, სადაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მომსახურებელი როგორც საბანკო, ასევე სადაზღვევო მომსახურებას ერთდროულად იღებს და ძალიან დამარტივებული პროცესებით. ჩვენი ამოცანა არის, რომ მოემსახუროთ ჩვენს მოსახლეობას, დაუსვიოთ ის რისკები, რაც გამოწვეული იქნება სხვადასხვა სტიქიებით. და იმედია, რომ საკმაოდ წარმატებული წელი იქნება, როგორც შარშან იყო წარმატებული წელი ჩვენი გლეხისთვის და ჩვენი მოსახლეობისთვის. ჩვენ კი ყველაფერს გავაკეთეთ იმისთვის, რომ მათ მარტივად მიიღონ დაზღვევა და მარტივად აუნაზღაუდეთ, თუ ზარალი მოხდება, რა თქმა უნდა.